ყარება და ტკივილი არის ძალიან დიდი. ძნელია სიტყვის თქმა დაობლებული სამრევლოს წინაშე. ვიზიარებთ თითოეული თქვენთაგანის მწუხარებას. მამა გაბრიელის გარდაცვალება საოცრად მოხდა. დიდი ხანია თქვენ იცით, რომ მამა გაბრიელი ებრძვის სხვადასხვა უძლურებას და როდესაც გუშინ დაიწყო ლოცვა და შემოვიდა ჟამი მისი მფარველი ანგელოზის ხსენების და ტაძრის დღესასწაულის, მამა გაბრიელმა სული შეჰვედრა უფალს და გადაინაცვლა იმიერში, განსასვენებელში, სადაც აბრაამის წიაღია, სადაც მართალნი განისვენებენ. მინდა მოგისამძიმროთ მაღალყოვლად უსამღვდელოესის, ჭიათურისა და საჩხერის, ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიის მამის მიტროპოლიტ დანიელის სახელით. მეუფე დანიელი აუცილებლად იქნება მის წესის აგებაზე და დაკრძალვაზე თითოეული თქვენთაგანის გვერდში. გადაწყდა ოჯახის სურვილითა და მეუფის ლოცვა-კურთხევით, რომ მისი განსასვენებელი იქნება კვირაცხოვლობის ტაძრის ეზოში. ღმერთმა შეიწიროს მისი ღვაწლი მას მრავალი წლის მანძილზე, 23 წლის მანძილზე უდიდესი ნაშრომი აქვს ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიაში. იყო დრო, როდესაც მამა გაბრიელს დაახლოებით 10 სოფელი ებარა. დადიოდა, მოღვაწეობდა ისეთ ადგილებში, როგორიც მაგალითად არის ბორჯომისათვის ძალიან ცნობილი ადგილი ფოთოლეთის მონასტერი, სადაც მხოლოდ და მხოლოდ ხეებით იყო გადაფარული მთელი ეს სიწმიდე და იქ ადიოდა თავის მრევლთან ერთად და პარაკლისებს იხდიდა, დადიოდა დღემდე სოფლებში, სხვადასხვა მიტოვებულ ტაძრებში, სადაც წირავდა. აქ არის ადამიანები, რომლებიც მამა გაბრიელის ხელში გაიზარდნენ, მისი ლოცვა-კურთხევით დაიბადნენ, შეიძლება ესე ვთქვათ, და ჩვენ წირვის დროს სხვადასხვა საოცარი ქვითინისა და ტირილის ხმა გვესმოდა. 15 წელია მოძღვარი ვარ და ჯერ ესე წირვაზე, ტაძრის დღესასწაულზე და ტაძრის დღესასწაულზე რამოდენიმე საათით ადრე გარდაცვლილი წინამძღვრის ტაძარში ჯერ ჩვენ არ ჩაგვიტარებია და ღმერთმა ყველას ჯვარი დაწეროს და ეს ნიშანია იმისა, რომ მამა გაბრიელი თითქოს დღესასწაულზე მთავარანგელოზებმა ხელში მიირქვა და ზეცად წაიყვანა მისი სული და გვიცხოვნოს მისი სული და შეიწიროს ყოველი მისი ღვაწლი. მას ჰქონდა ტკბილი და კეთილი მისალმება, სიყვარული, ქადაგება და საოცარია დამთხვევა, რომ მის მაკურთხებელ მამა მოძღვართან ერთად, მღვდელმთავართან ერთად თითქოს ერთ კვირაში ორივე ერთად აღესრულა მაღალყოვლად უსამღვდელოესი მიტროპოლიტი სერაფიმე და შეეწიროს მეუფის ლოცვა მამა გაბრიელის სულს და თქვენ ხნე იყავით, დაუთმეთ უფალს და განძლიერდით. ჩვენთან არის ღმერთი. რაცაგან უსვენე ქრისტე ღმერთო, სულთა მიცვალებულთა მონათა და მხევალთა შენთათა, რაც დამარადის და უგუნითი, უგუნისამდე, ამინ.